იმ სოციალურ სივრცეში, სადაც მარტო პოლიტიკური კინკლაობა იყო დარჩენილი. დღეს ჩვენ ვდებთ ახალ სტანდარტს. გამარჯვების რწმენასთან ერთად ჩვენ შევქმნით ისეთ რეალურ კოალიციურ მმართველობას დედაქალაქში, რომელიც შეძლებს კეთილდღეობის და ბედნიერების მოტანას. კონკრეტული პროგრამებით, კონკრეტული გეგმით და კონკრეტული ადამიანებით, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ. მე მინდა კიდევ ერთხელ გავაჩინოთ ერთად რწმენა გამარჯვების და ჩვენი ორი გუნდის გადაწყვეტილება ბრძოლაში ერთობლივი შეცვლის აუცილებლად იქნება გამარჯვების გარანტია. ჩვენს ქვეყანას ისე როგორც არასდროს ჭირდება ცვლილებები. და ცვლილებები დღეს თბილისიდან იწყება. აქ და ახლა, როგორც ირაკლიმაც ისაუბრა, საფუძველი ეყრება ნამდვილი თანამედროვე ევროპული ტიპის მართლობას, როდესაც ორი კონკურენტი, პირდაპირ ვთქვათ, პოლიტიკური ძალა თანხმდება ერთობლივ მოქმედებაზე, ერთობლივ ბრძოლის გეგმაზე, ქართული ოცნების და ივანიშვილის ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, ანტიევროპული მოძალადე კორუფციაში ჩაფლული რეჟიმის წინააღმდეგ.